მომზადით, პატწებულო, მომზადით, აი ნახე. ო, გამარჯობა. ვანო რაბაცკი სალამი. ვანო სალამი. სალამი, სალამი. დაჯი, დაჯი, დაჯი. გამოსულიყავ ჩვენთან გასწავლიდი, მაგრამ არ გამოსული. გასწავლიდი? როგორ ახართ, აბა როგორ არის საქმე ახლა? კარგად, კარგად, თქვენ როგორ ახართ? ორი ვანო ხართ ხო შეკრებილი? კი ბატონო. ახლა როგორ არის ვანო არის ვანოსთან სტუმრად თუ ვანოსთანაა ვანო სტუმრად? აა როგორ არის? კი ბატონო. როგორც ხედა ვანო, ბოლო პერიოდში იუმორი დამეხვეწა. ძალიან დამეხვეწა როგორც ხედა. ხო, ხო. სადა ხარ რო არ ჩახარ კაცო შენ? ძალიან დამაკდით ვარს ყველა შორის საბოლოო დროს. რაღაცა ვიკეტავდი, სად იყავი? რავი, სად იყო კაცო, დაჭერილი იყო მატროსოზე იჯდა. დაჭერილი იყო? ხო. კაი კაცო. იცა. იცა, ვანო დაჭერილი იყო კაცო. დაჭერილი იყო გეუნები. აპა, ახლა რაღაცას მატყუებ ახლა შენ. აი, ოხერი ენა გაქვს შენ ვიცი. ო, არა, არა, ეგრე იყო. მართლა ესე იყო, ანუ? ო. ო, ვინ დაგიჭირა კაცო? არ ვიცი, რა ვიცი ახლა, რა ვიცი. ვინ დაგიჭირა? ამის ბრძანებით არ იყავ, თქვენივე ბრძანებით იჯდა კაცო, რას ლაპარაკობთ? ო, არა, ჩემი ბრძანებით ბოლო პერიოდში იმდენი დავიჭირე, რომ აღარც მახსოვს. ვეღარ ყველას ვერ მიმახსოვრებ. ისე ამ ბოლო დროს ცოტა ისეთი დამჩემდა, რაღაც გულმავიწყობა. აი, ერთი და იგივე ბრალით, კაცი ორჯერ თუ არ ჩავსვი, ისე კი ვერ მიმახსოვრებ. აგერ უგულავა ძლივს დავიმახსოვრე ახლა ბოლოს. ასწაულია პირდაპირ. ასე რომ არ გეწყინო შენ ეგ არ მახსოვდი, უბრალოდ გადამოვარდა გული. კი ბატონო, აბა გისმენთ. ხო, ახლა ისე ბევრი რამ შეიცვალა ბოლო ამ ბოლო პერიოდში. 7 წლის მანძილზე ძალიან ბევრი რამ შეიცვალა და მე გეტყვი ახლა. 6 წელი და 9 თვე, რა რაჯინიანი კაცია უკვე. მეც მიყვარს ანგარიში ეს. მეც მიყვარს ანგარიში. მეც ესე ვარ სულ. ბევრი რამ შეიცვალა და რაღაცებს გეტყვი ახლა შეიცვალა. შენ რომ ოპოზიცია რომ დამიტოვე გახსოვს? ხო. ოპოზიცია. ისინი ოპოზიცია გახდნენ, ჩემთან იყვნენ მერე. მერე გავუშვი ისევ. და ისე ოპოზიცია გახდნენ, იმიტომ რომ ცოტა რაღაც ფინანსურად გამიჭირდა და სანამ წელს მოვიდგა მეთქი, იყავით მან ცოტა ხანი. ხო. კიდე რა შეიცვალა, კიდე შენ ახლა ახალციხიდან ხარ ხო წარმოშობით? ხო, საფხულში გეყვარებოდა ალბათ აბასთუმანში დასვენება, ხო? იყვარდა ხო? ახლა ვეღარ დაისვენებ. ესე შეიცვალა. ხო, კიდე შეიცვალა. აჭარაში გახსოვს ის მწვანე კონცხი რო იყო აჭარაში? ხო. მწვანე კონცხი. ხო, ეხლა მარტო კონცხია. საოცარი ცვლილებები მოხდა ქვეყანაში. ხედავ როგორი განმავითარე. ევროპაც გაოცებულია ვანო ესეთი ცვლილებებით, ანუ მე გირჩევ რომ აპოლიტიკურად იცხოვრო. მე ხო იცი ცუდს არ გირჩევ ანუ. მე ესეთი კაცი ვარ ცუდს არ გირჩევ. მან იმას გააჩინია ზუმას და წონას კაცო. კი ბატონო. თქვენ კაცო შემომთავაზეთ, მე აპირებთ აპოლიტიკურ ცხოვრებას და თუ არა. ჯერ თქვენ შემომთავაზეთ კაცო, რას გამოდიხართ? მე გირჩევთ რომ აპოლიტიკურად იცხოვრო. ხო, მაგრამ ეგ მარტო რჩევა საკმარისია? ხო, ცუდს არ გეუბნები. ჩემი ფარგლები და თუ რაღაცა ახლა თქვენ არ მიმორჩილებით, მაშინ მე შემოვიყვან კაც რომელიც ცხოვრებას გაგირთულებთ. კაცმა თქვა რომ პოლიტიკაში ვრჩებიო ახლა რას ვთქვა? აი ესე რჩები პოლიტიკაში მაინც ხო? რჩება, კი, კი, კი. ბატონო, ახლა არ იშლით და ცხოვრების გართულება გინდათ? მაშინ მოწმე შემოახ პროკურატურიდან, რომელსაც თქვენზე ბრალდებები აქვს ახალი. მომბრძანდი ვაჟ ბატონო, შემოდი. შემობრძანდი. ისევ ეს კაცი. იცანით ხო? ისევ იქ მუშაობს ეს. ისევ შენ ხარ კაცო, რა უბედურებაა. მე რა შულ გამოუშვეს? ხო, გამოუშვეს. ანუ გარეთ არის უკვე? კი, გარეთ არის, კი, გამოუშვეს. აი! ცრუ მოწმეებს სად მოგვეტ დედის ტრა. მოდი აბა დავიწყოთ, რა ხდება მითხარი? ბატონო ბიძინა პროკურატურიდან გამომატანეს. აი ეს შენი საქმეებია ყველა, მომეცი აქ, მომეცი. ეს დასტა. ისწავლე ხო ყველაფერს ზეპირად? აბა დავწყოთ. დიახ. აბა დასცხე. თავიდან? თავიდან მოკევი ყველაფერი თავიდან. სისხლიანი 9 წელი. უფ. ბიჭო, ძალიან ზოგადია, ცოტა დააკონკრეტე რა. ამეტანი ზოგადია რაღაცა. სისხლიანი 9 წელი და პირსისხლიანები. ბიჭო, კი. ეს მოკლე შინაარსი კი არ მინდა, ცოტა გაავრცე, ცოტა რა, რაღაც პიდე ეს მოკლე, სისხლიანი 9 წელი მოკლე, ცოტა განავრცე კაცო. კი ბატონო. კონკრეტიკა უფრო მეტი. ესე იგი ქუჩაში იდგა ბატონი ვანო და ეს მოდიო დამიძახა და ხელში ეჭირა ვარდები. თეთრი და წითელი ვარდები. თეთრ ვარდებზე მითხრა ესო თეთრი ვარდებიო მეგობრობა არისო და წითელი არისო სიყვარული. არ მინდა ბიჭო ეს თბილი ისტორიები კაცო, არ მინდა ეს რომანტიკა. გადადი საქმეზე, ბრალდებაზე, გადადი პირდაპირ, რა მინდა ეს თბილი ისტორიები. პირდაპირ ბრალდებაზე. თბილი ისტორიები რა. სპეცოპერაციაზე მოვყვები. ო, გაგაში რა, მე რა ვარც იქ და კაცო, მიდი. მიდი. სპეცოპერაცია იყო და დაგვიძახა მე და კოდუას. კოდუას? კოდუას. მე და კოდუას დაგვიძახა და ესე გვითხრა რომ ორი ტყუპი მინდაო. ამინდაო? ტყუპი, ტყუპები ორი. აა ტყუპი ბიჭო. ტყუპი წერია აქ? საერთოდ მე ხარ ტყუპები. ტყუპი წერია კაცო? რა ჩაგიწერე აქ მე შე? მაგინდა რა. რა ჩაგიწერე რა წერია აქ? ასისულელებს ამ მომხელა კაცი კაცო. და ტყუპი ხო და დაატანი ცოტა აზრი. ტყუპი. ყადახან ისე ტყუპას ვიტყვი მეცმეცინება ხო. ეი მე ორი ტყუპი მინდა კარგია. ვინახავ ის კადრი ხარ ეს. გათრია. გააგრძელი ახლა პროკურორმა რაო პროკურორმა რაო პროკურორმა პროკურორმა რაო რა თქვა პროკურორმა რა თქვა თავარმა პროკურორმა რა თავარმა პროკურორმა რა თქვა ნუ იმეორებ ჩემ სიტყვებს თქვი რა თქვა კაცო რატო იმეორებ ჩემ სიტყვებს მთელი მთავრობა შენ სიტყვებს იმეორებს და მე გადამეკიდე რა არის ეს კაცო გახსოვს თუ არ გახსოვს რა ისწავლე საერთოდ რა მახსოვს მე ყველაფერს ზეპირად კი ვერ ვიმახსოვრებ კაი გაგახსენებ მე მაშინ რაღაცეებს ახლა რას გიშვებოდა ეს ვაჟბატონი რას შენ რას გიშვებოდა გაბულინგე ბა კი ბატონო მერე დაგაშანტა ჟა დაქსტრე სა მერე ესეც არ იკვარა მოვიდა თავში წამოგარტყა და გა თავში წამოგარტყა და გა გაკოცა რა გაკოცა ბიჭო გატკინა რა გაკოცა კინა გატკინა გატკინა გარტკინა კიდე რა ნახა რა გაგიდა საერთოდ გამაგიჟებს ეს კაცი ვინეო გააგრძელი გავაგრძელოთ მიდი მიყევი და მოსმენებს მაძალებდა რა მოსმენებს მაგის გამო ხო ჩავშვით უკვე კაცო მიდი და ეხო თქვი მაგის გამო არ დავიჭირე კაცი აა მაშინ კანფეტებს მაჭამებდა ვინ არის ეს რითმა შეცვალე ბიჭო რა გინდა რა ვინ ახარ საერთოდ რა აა ამის ბიჭებმა დამპატიჟეს სათევზაო ო მერე სათევზაო დამპატიჟეს და ოქტომბერი იყო სიცივე იყო და გაყინულ წყალში შევიო მიდიო ბადითო ესე მითხრეს ხო და შევედი და ძალიან სიცივე იყო და გავიყინე ესე სიცივე იყო თან შიშველი ვიყავი წელს ქვემო და რომ მოვედი წყლიდან ნაპირზე დამაყენეს და 1 საათი დამცინოდე სანამ არ გავცვი დამცინოდე ხედავთ რაები აქვს ჩადენილი ხედავთ საზოგადოებას დამცინო გაყინეს ისო რა ქვიაო სილამაზის კონკურსში უნდა მიიღო მონაწილეობაო და მერე ეს მე რომ ეკეთეს ჯორჯია ვასო რომ ეკეთა ეს მომხსნა და კისერზე შემოვახიე და იმით მაღჩობდა რა ლამაზი ხარ შეშობელთაღო რეები აქ რაკეთებ ხედავთ მერე ვიღაცა კაცი მოვიდა მერე ღამე რო იყო ვიღაცა კაცი მოვიდა დიდი კაცი იყო მელოდი კაცი იყო და შავი ჯიპი ყავდა და ჩაისვა და წავიდე რა გინდა ბიჭო შენ რა გინდა ოთარის მაჭერი მე ბარცხალაძე კაცო რა გინდა რა არა რაც დააბრუნა მერე მოვიდა მოიყვანა ის აუ აშენებულა მაშინ აუჭის აბა ხო всё გაქრა დანაშაული და ცუდ დღეში მამყოფებდა და ტიკტოკებს მაძალებდა. არ გინდა ტიკტოკებზე არ ტიკტოკებს მაძალებდა ვერ ვიტანე ტიკტოკი გამიკეთეო გინდა თუ ის ტიკტოკი რო არის რაკატაკატი ეგ მაგას მაძალებ. არ ქნა ხო იცი ვერ მეცეკვება არ ქნა არ გააკეთე. ის რო არის რაკატაკატი არ ქნა რაკატაკატა არ გააკეთო რაკატაკატი რაკატაკატა აჩერდი გეუბნები.